ბობ სორჯი ტკივილი გაურკვევლობა და განდიდება იობის წიგნის წინასწარმეტყველური ახსნა თავი მეათე იობის ნაკლოვანებანი ჩვენ ვიცით რომ იობი ღმერთისა და ადამიანების წინაშე ალალი კაცი იყო მაგრამ იყო კი იგი სრულყოფილი რეაგირებდა კი იგი აბსოლუტურად სწორედ თავის უბედურებაზე პასუხია არა გამოცდის პერიოდში იობი არ იყო არც სრულყოფილი და არც უცოდველი არსებობს მხოლოდ ერთი ადამიანი რომელიც თავის დროზე სათანადოდ რეაგირებდა გადიოდა რა სიკვდილის ველად ეს იყო იესო ნაზარეველი არც ერთ სხვა ადამიანს არ ძალუც გაიაროს ამ ველზე და არ შესწოდოს იობმა ასეთი მაღალი შეფასება ღმერთისაგან მიიღო რომელიც მოდრეკილ, სუსტ, ცოდვილ ადამიანს მხოლოდ შეეძლო რომ იმედი ჰქონო და უდესმე მიეღო და მაინც იგი დაეცა თავისი უბედურების სიმძიმის ქვეშ მყოფი. როცა ჩვენ მიმყოფებით ქურაში, ღმერთი არ ელოდება იმას, რომ ყველა ჩვენი პასუხები სწორი და სრულყოფილი იქნება. ამ უბედურების მიზანია გამოააშკარავო არასრულყოფილება მზის შუქზე. ღმერთი საკმარისად დიდებული რათა გაერკვეს ჩვენ შიშებში, სასო წარკვეთილებებში, შეწუხებებში, დეპრესიებში, სიბრაზესა და საკუთარი თავის შეცოდებაში. იობი არ იყო სრულყოფილი და ღმერთს უნდა შეეტანა ბევრი შესწორებები მასში. მაგრამ ღმერთის ფინალური ვერდიქტი მდგომარეობდა იმაში, რომ იობი აღიარებულ იქნა როგორც ერთგული და მართალი მსახური. ღმერთის ნება ამ ადამიანის მიმართ ცხადია, რადგან იობი კვლავ ღმერთს უყურებდა თავისი ცხოვრების ყველაზე ძლიერი შეჭირვებების დროს. თუ თქვენ უყურებთ იობს და ფიქრობთ, მე არასოდეს არ გაუბრაზდები ღმერთს ისე როგორც იგი, თქვენ თავს იტყუებთ. თქვენ საკუთარ თავზე მეტად აღმატებული აზრი გაქვთ. თქვენ არასოდეს არ ყოფილხართ გაბრაზებული ღმერთზე, რადგან თავის წყალობაში მან გაგანთავისუფლათ ასეთი უბედურებისაგან. მაგრამ დამიჯერეთ, მას რომ თქვენთვის ეს გამოეგზავნა, უსათუოდ გაუბრაზდებოდით მას. ღმერთს ესმოდა, რომ იობი გაუბრაზდებოდა მას, მაგრამ არ ელოდა, რომ იგი ზურგს აქცევდა. ღმერთი იმედოვნებდა, რომ იობი დაუწყებდა მას ძებნას და იპოვიდა კიდეც თავის უბედურებებში. როცა თქვენ პოულობთ ღმერთს უბედურებაში, სიბრაზე უკანიხებს. თქვენ არ შეგიძლიათ ხედავდეთ ღმერთის სახეს, და ამავე დროს ბრაზობდეთ მასზე, რამე თუ იგი ასე მშვენიერია. იობი არ იყო უცოდველი. იობი უშვებს იმას, რომ მას აქვს ცოდვები და უკანონობანი. იობი არ ამბობს, რომ იგი უცოდველია. იგი ამბობს მხოლოდ, რომ მის ცხოვრებაში არ არის არც ერთი დიდი ცოდვა, რომელიც თავს დაატეხდა მას ასეთ დიდ მსჯავრს. მას ესმის, რომ ყველას აქვს ნაკლი, გულის შინაგანი მოტივები, რომლებიც არ ემსახურება ღმერთის დიდებას. მისი კითხვა აქ შემდგომში მდგომარეობს. ღმერთო, თუ შენ მე მსჯი ჩემი ნაკლოვანებების გამო, რატომ არ შეგიძლია მომიტევო და განკურნო მე? წავიკითხოთ იობის წიგნის 13 თავის მუხლები 23 და 26. რამდენი ბრალი და ცოდვა მაწევს, მაცოდინე ჩემი დანაშაული და ჩემი ცოდვა, რადგან მწარე ამბებს წერს ჩემზე და მამკვიდრებინებს სიჭაბუკის ცოდვებს. იობმა იცის თავისი უარყოფითი მხარეები და ესმის, რომ იგი ცოდვილია. უკანონობის ქვეშ იგულისხმება ადამიანის გულის მიდრეკილება ბოროტებისაკენ. ეს შინაგანი უნარი ცოდვილობისაკენ ჩვენს გულში არსებული ქვაბულის წყვდიადის ერთ-ერთი გამოვლენა, რომელიც ჩვენ არ გვესმის მთლიანად, რისგანაც აღიმართება რაღაცა დამახინჯებული, რასაც ჩვენ ვერც კი ვხვდებით. ამიტომაც, როცა იობი ინანიებს, 27 თავის მეხუთე მუხლში ღმერთმა დამიფაროს რომ გაგამართლოთ სიკვდილამდე არ განვიშორებ ჩემს უმწიკვლობას იობი არ გახლავთ უცოდველი მაგრამ იგი იცავს თავის ალალკაცობას ეს შეიძლება მოგეჩვენოთ წინააღმდეგობად ამიტომ ჩვენთვის აუცილებელია გავიგოთ თუ რას გულისხმობს იობი უცოდველობის ქვეშ იობისთვის უცოდველობა დაკავშირებულია გულის სიმართლესთან რომელიც მიზნად ისახავს სიმართლის გზას გახვეს და ზურგი აქციოს ბოროტებას. უცოდველობა ინარჩუნებს სინდის სისუფთავეში, სწრაფი მონანიებისა და ღვთისმოსავი ქმედების საშუალებით, იმ ცოდნის შესაბამისად, რომელიც მოცემულ მომენტში არის. იობს სუფთა სინდისი ჰქონდა, ამიტომ იგი არ მოიტყუება და არ მოიგონებს არაფერს.
იობის ბაგენი. აი ორი ადგილი, რომელიც მიუთითებს იმაზე, რომ იობი უცოდველია. პირველი თავის 22 მუხლი. წავიკითხოთ. ყოველივე ამაში იობს არ შეუცოდავს, ღვთის აუგი არ დასცდენია. მეორე თავის 10 მუხლი. დამანუპასუხა, ერთი უგუნური დედა კაცივით ლაპარაკობ შენ. თუ სიკეთეს ვიღებთ ღვთისაგან, სიავე აღარ უნდა მივიღოთ? არც ყოველივე ამაში შეუცოდავს იობს თავისი ბაგით. მაგრამ მესამე თავის მერე მეტი არაა საუბარი იმაზე, რომ იობი ცოდვის გარეშე პასუხობდა. როდესაც უკვე უბედურება უსასრულოდ გაიწელა, იობის სული ღრმად იყო დამწუხრებული და თავისი დამცირების უიმედობაში მყოფმა იობმა გახსნა ბაგენი და სულის გადმოღვრა დაიწყო. სული წმიდა მოწმობს. იგავების წიგნის 10 თავის 19 მუხლში. ბევრი ლაპარაკით, არ დაყოვნდება დანაშაული, ის კი ვინც აკავებს თავის ბაგეებს, ჭკვიანია. იობი გრძნობდა, რომ მას უკვე აღარაფერი აქვს დასაკარგი, ამიტომ მან გადაწყვიტა ტკივილის გადმოღურა. შედარებისთვის აი, რა არის ნათქვამი ესაია წინასწარმეტყველის წიგნის 53 თავის 17 მუხლში. შევიწროვებული იყო და წამებული, მაგრამ არ გაუხსნია თავისი ბაგე, როგორც კრავი დასაკლავად რომ მიყავთ და როგორც ცხვარი მის მპარსველთა წინაშე რომ დუმს. და სწორედ თავის მრავალ სიტყვაობაში იობმა, ისევე როგორც დანარჩენმა 4 ადამიანმა, არ იმოქმედეს ღმერთის ადიდებლად და ზუსტად ამან გამოიწვია ღმერთის მხრიდან საყვედური. 28 თავის მეორე მუხლი. ვინ არის ეს უგუნური სიტყვებით განგებას რომ აბნელებს, იმ საგნებზე რომ ლაპარაკობს, რაც არ ესმის? ღმერთმა თქვა, იობ, შენ არიცი რაზე საუბრობ, შენს ადიყავი დედამიწას რომ ვაფუძნებდი. მითხარი თუ გაქვს გაგება? როცა ღმერთი ირონიულად მიმართავს იობს 28-დან 41 თავებში, იგი მას მიმართავს მრავალი კითხვით, ამ კითხვების მსგავსად. ნებისმიერ კითხვაზე იობს უნდა ეპასუხა არა. მიაქციეთ ყურადღება იმას, რომ ნებისმიერ კითხვაზე იესოს შეეძლო ეპასუხა დიახ. იობმა, რომელმაც ასე ცოტა იცოდა გახსნა თავისი ბაგენი, იესომ კი, რომელმაც ყველაზე მეტი იცოდა დუმდა. შესაძლოა, რომ სადღაც აქ იმალება მორალი. ბოლოს, როდესაც იობმა დაინახა ღმერთის დიდება, მან თქვა. 29 თავის მუხლები 34 და 35. აჰა, მე არარაობა ვარ, რა გიპასუხო, პირზე ხელს ვიდებ. ერთხელ ვთქვი მე და აღარ მიუგებ მეორედაც და აღარას დავძენ. ზემოდან გამოცხადება გახდა საჭირო, რათა იობს შესძლებოდა თავისი ენა დაედუმებინა. ღმერთი აგრძელებდა საყვედურებს იობის მიმართ. მე-40 თავის პირველი და მეორე მუხლები. და მიუგო უფალმა იობს გრიგალიდან და უთხრა, მამაკაცურად შემოისარტყლე წელი, შეგეკითხები და გამაგებინე. მესამე მუხლი. ნუ თუ გააუქმებ ჩემ სამართალს, მე გამამტყუნებ, რათა თავად გამართლდე? ასე დამდაგვარად, ღმერთის ბრალდების საბოლოო დასკვნა მდგომარეობდა იმაში, რომ იობი ღმერთს საყვედურობდა ცოდნისათვის და ღმერთის მსჯავრს აუფასურებდა, აცხადებდა რამ, რომ ღმერთი მას უსამართლოდ ექცეოდა. გადადებული მართლმსაჯულება. აქ არის მნიშვნელოვანი პრინციპი, რომელიც თავისი უბედურების დროს უნდა გაეგო იობს, მაგრამ ვერ გაიგო. ხანდახან ღმერთი აკავებს მსჯავრს, რათა აღამაღლოს თავისი მსახურები. ზუსტად იობის მიერ ამის გაგების უნარობამ მიიყვანა იგი ღმერთისადმი არასამართლიანობის ბრალდების წაყენებასთან. ეს პრობლემა დღესაცაა გავრცელებული. სასამართლოს უარყოფასა და გადადებულ სასამართლოს შორის უზარმაზარი სხვაობაა. ბევრი ადანაშაულებს ღმერთს იმაში, რომ იგი მათ უარს ეუბნება მსჯავრზე, თუმცა სინამდვილეში იგი გადაავადებს მსჯავრს იმისათვის, რომ გამოსადოს მათი გულები. ბევრი კარგავს იმას, რაც შეიძლებოდა, რომ მათი კუთვნილება გამხდარიყო. მათ შეეძლოთ ჰქონოდათ მსჯავრი ლოდინის შემდეგ, მაგრამ რადგან ისინი ამის უკმაყოფილონი იყვნენ, მიიღეს უარი სასამართლოში. ღმერთი აპირებს აამაღლოს იობი გავლენისა და დაახლოების კიდევ უფრო მაღალ მდგომარეობამდე ცათასასუფეველში. და თუ იგი იობს აძლევს ასეთ ამაღლებას წინადაცვეთის გარეშე, იობი თვითონ ნგრევას დაექვემდებარება სულიერი სიამაყის ქვეშ მყოფი. ზუსტად დაუმსახურებელი უბედურებები ანთებს ცეცხლს და სწორედ ეს ცეცხლი გადაარჩენს იობს საკუთარი თავისაგან.
გადადებული მართლმსაჯულება, ეს არის ის, რაც გარდაქმნის და ამზადებს იობს უმაღლესი მდგომარეობისათვის. არაა მოლოდინი, არ არის არც ამაღლება. მიიღო დაუყოვნებლივი მართლმსაჯულება ნიშნავს დაკარგო ამაღლება. შეყოვნება მტკივნეულია, მაგრამ ღმერთმა სამართლიანად გადაწყვიტა, რომ ამაღლების მნიშვნელობა ბევრად აღემატება მოლოდინის ტკივილს. თქვენ არ გახდებით იესოს ჯვარის სიმბოლო და ყველა თაობისთვის კურთხევა, თუ არ გადაიხდით საფასურს. თუ თქვენ გსურთ მიიღოთ უმაღლესი მემკვიდრეობა, გაიგეთ ამის ფასი. იობი გამოცდილ იქნა ფსალმუნი 17:26 მუხლის პრინციპის თანახმად: გულმოწყალეს წყალობით ექცევი, გულმართალს გულმართლად. იობი გულწრფელი იყო და მაინც მას მიეცა საკმარისი შესაძლებლობები ჭეშმარიტებაში დაეჭვებისა. ერთი შეხედვით ადვილია ღმერთის დადანაშაულება, განსაკუთრებით მაშინ, როცა სატანა ადანაშაულებდა ღმერთს მისი თანდასწრებით. მაგრამ იმის გამო, რომ იგი მტკიცედ იდგა ღმერთისადმი სიყვარულში, მას შეეძლო ბოლოს დაენახა ის, რომ უფალი ღმერთი აბსოლუტურად მართალი იყო ყველა თავის მოქმედებაში, მასთან მიმართებაში. მან დააჯილდოვა იობი, მისცა რამას ღმერთში უმაღლესი მდგომარეობა, რომელმაც მისი უბედურების მთელ ტკივილებს გადააჭარბა. ზუსტად ამ პრინციპის ილუსტრაციას ახდენს იესო შემდეგ იგავში. წავიკითხოთ ნაწყვეტი ლუკას სახარების 18 თავიდან, მუხლები 1-დან 2-ს ჩათვლით. უთხრამად იგავ იმის შესახებ, რომ ყოველთვის უნდა ილოცონ და არ მობეზრდეთ. თქვა: ერთ ქალაქში იყო ერთი მსაჯული, ღვთისა არ ეშინოდა და ხალხისა არ სხვენოდა. იმავე ქალაქში ცხოვრობდა ერთი ქვრივი. მივიდა მასთან და უთხრა: დამიცავი ჩემი მოკიშპისაგან. დიდხანს უარობდა. მერე თავისთვის თქვა: მართალია, ღვთის არ მეშინია და ხალხის არ მრცხვენია, მაგრამ რაკი ეს ქვრივი მოსვენებას არ მაძლევს, დავიცავ, რომ აღარ მოვიდეს და თავი არ მომაბეზროს. თქვა უფალმა: გესმით, რას ამბობს უსამართლო მსაჯული? განაღმერთი არ დაიცავს თავის რჩეულთ, რომელნიც დღედაღა მას შეღაღადებენ და არ იქნება სულ გრძელი მათ დამი. თქვენ გეუბნებით, მალე დაიცავს მათ, მაგრამ როცა ძეკაცისა მოვა, ნეტა ჰპოვებს ამ ქვეყნად რწმენას? იესო გვიჩვენებს, რომ ხანდახან ღმერთი აყოვნებს მართლმსაჯულებით თავისი ხალხის მიმართ. მას აქვს მიზანი ამ დალოდებისათვის, რომლის არსაც ადამიანები ხშირ შემთხვევაში ვერ ხვდებიან. მაგრამ თავის წყალობაში მათ მიმართ რომ იჩენს, იგი აყოვნებს მათ დაცვას. იცის რა, რომ ეს დალოდება მოიწევს დივიდენტებს, თუ კი ისინი მტკიცედ იდგებიან რწმენაში. როცა დროის ისავსე მოდის და პროცესი დასრულებულია, იესო სიხარულით გვაუწყებს ჩვენ, თუ რას გააკეთებს ღმერთი. როცა ღმერთი გადაწყვეტს, რომ მოვიდა დრო, რათა განთავისუფლება გამოვლინდეს, იგი მას მოახდენს უმალ. თქვენ შეგიძლიათ უსასრულოდ ხანგრძლივად ელოდოთ, მაგრამ ყველაფერი შეიძლება შეიცვალოს ერთ თვალის დახამხამებაში. იესოს ბოლო კითხვა მეტად ამაღელვებელია: მაგრამ როცა ძეკაცისა მოვა, ნეტა ჰპოვებს ამ ქვეყნად რწმენას? ბოლო დროის მოციქულებისა და ლიდერების მოსამზადებლად შეყოვნებული მართლმსაჯულების საკითხი მეტად მნიშვნელოვანი იქნება. იესო კითხულობს: როდესაც მე მოვამზადებ ჩემს მსახურებს ბოლო დროისთვის, შეყოვნებული მართლმსაჯულების საშუალებით, ვიპოვი კი მათ უკან დაბრუნებისას რწმენაში მყარად და შეურყევლად მყოფებს? ჩემს მოლოდინში თუნდაც მაშინაც კი, როცა მოჩვენებითად ჩანს, რომ სამართალმა დატოვა ისინი. მე ვლოცულობ, რომ პასუხი იყოს დიახ. ასე და ამდა გვარად გამოვიტანოთ დასკვნა იობის ყველაზე დიდ ცოდვასთან დაკავშირებით. მას არ ესმოდა, რომ ღმერთის დაყოვნებული სამართალი იყო ღმერთის ხელში ინსტრუმენტი უდიდესი ამაღლებისა. მაგრამ იმის გამო, რომ იობი შეურყეველი რჩებოდა ღმერთის წინაშე, მან იგი აღმატებულ რწმენასთან მიიყვანა, აანთო მასში სიყვარული და წარმოაჩინა მასში დიდებული გაგება. ო, ეს ხომ შესანიშნავია.